ადვილად ახალ 2011 წელს და მინდა თითოეულ ფრანგას ყოველივე საუკეთესო გისურვოთ. ახლა კი მინდა ეს გადავცა სტუდენტთა მათგანის პრეზიდენტს დარჩი გუბაძეს, რომელიც წარადგენს მესამე მოწვევის თვითმმართველობის 2010 წლის ანგარიშს. მოგესალმებით, შეგვიძლია ფსიქოლოგიას მოვიდოდეთ. სასწაული მოგისურვებთ ყოველს საუკეთესო 20 წელი ყოფილიყო ფინალის ბედნიერების და წარმატების მომენტი. ჩვენ დღევანდელი შექმნის მიზეზი არის რომ იმენჯაუშის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა განათლების სანდაში უნივერსიტეტის რექტორის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ფაკულტეტის დეკანი და აკადემიური საბჭოს ამის მიზეზს წარმოადგენს ის რომ ძალიან პროდუქტიული წელი იყო სტუდენტური ფაკულტეტის მოღვაწეობის კუთხით უნივერსიტეტში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი გაკეთდა და ჩვენ სულ წარმოადგენს რომ ამ პროექტების შესახებ ინფორმირებული იყოს საზოგადოება, ინფორმირებული იყოს უნივერსიტეტის კულტურული ერთეული, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგად მუშაობს სამშენებლო მანძილზე სტუდენტური თვითმმართველობის წევრებმა. ჩვენ შევეცადეთ რა შეიძლება მოკლე პრეზენტაცია გავუკეთებინა, დამწუხრებით რომ ძალიან რთულია 7 თვის განმავლობაში გაწეული პროექტებისა და ინიციატივების მცირე პრეზენტაციაში ჩატევა. რეალურად თქვენ დაგიგებთ ის ანგარიში, სადაც უფრო დეტალურად არის აღწერილი თითოეული ღონისძიება, თითოეულ ღონისძიებაში მონაწილე სტუდენტების რაოდენობა და ასევე მატერიალური ფინანსური ხარჯები, რაც ამ ღონისძიებების ფარგლებში იქნა დახარჯული. მე პირდაპირ გადავალ პრეზენტაციაზე, დრო რომ აწარმოებთ, შევეცდები რაც შეიძლება ლაკონდად და მცირე დროში მოვხდინო ამ ღონისძიების აღწერა. პირველ რიგში მოგახსენებთ იმას, რომ დღეს უნივერსიტეტში მოქმედი სტუდენტური თვითმმართველობა, ეს არის მესამე მოწვევის სტუდენტური თვითმმართველობა, რომელიც აირჩა 2010 წლის 18 მაისს. ამის შემდგომ იყო ერთკვიანი პერიოდი, რომლის ფარგლებში სტუდენტური თვითმმართველობა სტრუქტურულად გაიმართა და კონკრეტულ ფაკულტეტები და დეპარტამენტები. ხოლო შემდგომ უკვე აღნიშნული პერიოდის შემდგომ სტუდენტური თვითმმართველობამ გააგრძელა ის ტრადიციები, ის პროექტები, რაც მეორე მოწვევის სტუდენტური თვითმმართველობამ ჩვენ გამოგვაბარა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც აუცილებლად აღნიშნვის ღირსშესანიშნავად მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, იყო ტრადიციული ხელოვნების და ფოლკლორის ფესტივალი ერისხმა, რომელიც ჩვენი ინიციატივით ხორციელდება. აღნიშნული ფესტივალი აქვთ ინფორმირებული ხარ, არის პრეცედენტო მასშტაბის სტუდენტური პროექტი და არის ერთადერთი ღონისძიება საქართველოს მასშტაბით, რომელიც სტუდენტური პროექტია და მიზნად ისახავს ქართული ხალხური ფოლკლორის და ქართული ტრადიციების პოპულარიზებას სტუდენტებში. აღნიშნული პროექტი ჩვენს მიერ განხორციელდა ქალაქ ბათუმში, დამეწონებით ალბათ რომ ძალიან რთულია ისახის უნივერსიტეტის სტუდენტებმა, რომლის პრინციპში სწავლობენ ბათუმში გაუწიონ ორგანიზება ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი. აღნიშნული პროექტში მონაწილეობას იღებდა 16 უნივერსიტეტი და ჯამში 360 სტუდენტი. პროექტი განხორციელდა 2-დან 4 აგვისტოს ჩათვლით, იყო 3 საკონცერტო დღე და ეს პერიოდი ალბათ არის ყველაზე აქტიური სეზონის პერიოდი ქალაქ ბათუმში, შესაბამისად ძალიან ბევრი ახალგაზრდა ესწრებოდა აღნიშნულ პროექტს და ახლობით მათმა ციფრმა შეადგინა 4500 ახალგაზრდა. ჩვენ ამის შემდგომ მიუხედავად იმისა, რომ იყო ზაფხულის ცხელი პერიოდი, არ შეგვიწყვეტია მუშაობა, იყო რამდენიმე პროექტი, რომელიც ასევე უნივერსიტეტთან შორის იყო და ჩვენ განვახორციელებთ, მაგრამ მინდა გამოვყო ამ პროექტებიდან და აღნიშნო ის ღონისძიება და ის ჩართულდა სტუდენტთა თვითმმართველობის განახორციელა აგვისტოს ომის პირეულის ფარგლებში. ჩვენ აქტიურად ჩავარდეთ ივანჯავსკის სახელმწიფო სახელმწიფო სტუდენტებმა აქტიური მონაწილეობა მიიღეს აღნიშნულ პირეულში, რაც გამოიხატა იმაში, რომ ჩვენ ყველაზე თემატურად დაფუძნებული ღონისძიება გავმართეთ ვარდების ყოფილი რესპუბლიკის მოედანზე. სხვა უნივერსიტეტებთან ერთად, სხვა უნივერსიტეტის სტუდენტთა თვითმმართველობებთან ერთად კოორდინირებულად ჩვენმა სტუდენტებმა მოახდენეს ვარდების მოედნის გადაკეთება, სადაც მთელი ვარდების მოედნის პერიმეტრზე დახატული იქნა საქართველოს სულკა გამოსახული იქნა სტუდენტების მიერ, ასევე საქართველოს დროშა და ჩვენმა სტუდენტებმა ცაში გაუწეს 167 ცის მანქანა. ეს იყო თემატურად ყველაზე დაკრიტული ღონისძიება, 167 არის ეს ციფრი, რამდენი გმირი შეეწირა აგვისტოს ომს და თითოეულ ცის მანქანაზე ეწერა მასშტაბების დეფინირების საკითხი და ბარემი, რომლებიც ამ ომში დაიბადა. აღნიშნული ღონისძიების თემატურ დაკრიტვა მდგომარეობდა შემდეგში, ამით ჩვენ გვქონდა ხაზი დაგესვა, რომ ჩვენ სტუდენტებს ახსოვთ და ყოველთვის ემახსოვრებათ იმ მასშტაბების სახელები და გვარები, რომლებიც აგვისტოს ომს შეეწირნენ. აღნიშნულ პროექტში დაახლოებით 500-მდე სტუდენტი იღებდა მონაწილეობას. ამის შემდგომ მე უკვე შევეხები შიდა საუნივერსიტეტო ღონისძიებებს.
ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ღონისძიება განხორციელდა უნივერსიტეტის სრულ ანალიზსაც მე შევეცდები მაქსიმუმ 15 წუთში ჩავატიო. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება, რაც მესამე სტუდენტმა თვითმმართველობა ადმინისტრაციის მხარდაჭერით განახორციელა, იყო პირველ კურსელთა დახვედრის ღონისძიება. მე შემიძლია ამაღარ განაცხადო, მსგავსი სახის დახვედრა არც ერთი უნივერსიტეტის მასშტაბით არასდროს არ ჩატარებულა. ჩვენ ისევ ვარდების მოედანზე ჩავატარეთ საუბრების კონცერტი. ასევე რადგან ეს კონცერტი იყო ძირითადი სეგმენტის წარმოადგენელი, ისთვისაც ეს მიზნობრივი ჯგუფი იყო პირველ კურსელები, ჩვენ მათ წარმოვიდგინეთ ასევე ჩვენი ფოლკლორული ცხოვრება, უნივერსიტეტის ფოლკლორული ცხოვრება და მონაწილეობას იღებდა ანსამბლი „გოგოება“ და ანსამბლი „უნივერსიტეტი“. ამით ჩვენ სტუდენტებს კიდევ ერთხელ ვანახეთ, როგორი სახის სტუდენტური ფოლკლორული ცხოვრება უნივერსიტეტში და დამერწმუნებით ალბათ ანსამბლი „გოგოება“ ჩვენი არჩეული მხარდაჭერით თეორიებს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ანსამბლი ჩვენს უნივერსიტეტში, ამით ფოლკლორული ანსამბლი მთლიან საქართველოში. აღნიშნულ პროექტს, აღნიშნულ პირველ კურსელთა დახვედრის ცერემონიას იმდენად ბევრი ახალგაზრდა დაესწრო, რომ აბსოლუტურად ყველას გატოვება გამოიწვია. დაახლოებით რამდენიმე ათასი ახალგაზრდა ესწრებოდა კონცერტ ვარდების მოედანზე. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიება, რაც კი ზოგადად თბილისში ჩატარებულა კონცერტის ხასიათს. მე შევეცდები, რომ სტუდენტური თვითმმართველობის დეპარტამენტების მიხედვით გადასცოთ ჩვენი ანგარიში. მოგეხსენებათ, რომ მილან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობას აქვს 5 დეპარტამენტი. ეს არის განათლების, კულტურის, სპორტის, ტურიზმის და სტუდენტთა უფლებების დაცვის. აღნიშნული დეპარტამენტების სტუდენტური თვითმმართველობის დედუების შესაბამისად ახორციელებენ თავის საქმიანობას უნივერსიტეტში და შევეცდებით თქვენი ყურადღება გავამახვილოთ მასშტაბურ და მნიშვნელოვან პროექტებზე, რომლებიც ამ დეპარტამენტების ეგიდით განხორციელდა. ასევე მოახდენ პროექტების უბრალოდ ჩამონათვალს, რომლებიც განხორციელდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შევეცდები იმაზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. ჩვენი პრიორიტეტი, როდესაც სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნები იყო, აღმოსავლეთ განათლების დეპარტამენტი და სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი. ადმინისტრაციის დამთავრება ალბათ იმაში, რომ როდესაც ისმოდა სტუდენტური თვითმმართველობის კრიტიკა, ეს კრიტიკა მდგომარეობდა შემდეგში, რომ ყველა ამბობდა სტუდენტური თვითმმართველობა კარგად მუშაობს, სტუდენტური თვითმმართველობა ახორციელებს ძალიან ბევრ ღონისძიებას, მაგრამ იყო ესეთი კითხვები, რომ რატო ხორციელდება უფრო მეტი კულტურული თუ სპორტული ღონისძიებები, ვიდრე ხორციელდება საგანმანათლებლო. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ორიენტირი ავიღოთ საგანმანათლებლო პროექტებზე და სწორედ განათლების დეპარტამენტი გამოირჩეოდა სხვა დეპარტამენტებისაგან განხორციელებული პროექტებით, რადგან განათლების დეპარტამენტის მიერ განხორციელებული პროექტებში დამცველი და მონაწილე სტუდენტთა რაოდენობა მეტყველებს. რეალურად ჩვენ მიახლოებით შეგვიძლია მოგაწოდოთ ციფრი დაახლოებით 4500-მდე სტუდენტი იღებდა მონაწილეობას სტუდენტური თვითმმართველობის განათლების დეპარტამენტის მიერ განხორციელებულ პროექტებში. მე ჩამოვთვლი ამ პროექტების დასახელებას, ჩვენ გავახორციელებთ სემინარების ციკლი ყველა ფაკულტეტზე, რომელსაც მოწვეული ექსპერტები კითხულობდნენ, ასევე განხორციელდა 4 თემატური ესეების კონკურსი, 4 კონფერენცია. ჩვენ განახორციელებთ პირველად TOEFL-ში ტესტები, რომელშიც ძალიან ბევრი სტუდენტი იღებდა მონაწილეობას და 10 გამარჯვებული სტუდენტი გამოყავს, რომელსაც დაუფინანსებდა უნივერსიტეტის ადმინისტრაცია მონაწილეობა საერთაშორისო ტესტებში, ასევე ჩატარდა კაზუსების ჩემპიონატი, ჩატარდა ბიზნეს ოლიმპიადა იურიდიულ და ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტზე. მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ ყველაზე მასშტაბურ პროექტზე, რომელიც განათლების დეპარტამენტმა განახორციელა, ეს იყო ინტელექტუალური თამაში გასაფრთხილების. ეს არის ტრადიციული პროექტი, რომელიც უნივერსიტეტში ხანია ხორციელდება, მაგრამ წლევანდელ წელს სკოლა მასშტაბებმა ასე ვთქვათ X მიაღწია. 90 გუნდი იღებდა აღნიშნულ პროექტში მონაწილეობას და დაახლოებით 540-ზე მეტი სტუდენტი იყო უშუალოდ ჩაბმული. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გარდა ესეთი სტანდარტული ინტელექტუალური შეჯიბრებისა, განხორციელებინა შედარებით არასტანდარტული, აქამდე განხორციელებელი პროექტები. შესაბამისად დავნებია ტრადიცია და უნივერსიტეტში ჩატარდა 3 კიდევ ინტელექტუალური შეჯიბრი. ერთი იყო სახელწოდებით ქალაქი, რომელსაც უყვარხარ, ეხებოდა კონკრეტულად თბილისს და კითხვების შესაბამისად დასმული იყო თბილისის თემატიკასთან დაკავშირებით და გარდა ამისა განხორციელდა კიდევ 2 პროექტი, ერთი სახელწოდებით ერუდიტი და ბრენდინგი. კიდევ ერთხელ შევეცდებით თქვენი ყურადღება გავამახვილოთ ციფრზე, რამდენი სტუდენტი იღებდა განათლების დეპარტამენტის მიერ განხორციელებულ პროექტებში მონაწილეობას. ეს ციფრი შეადგენს 4500 სტუდენტს. რა შეეხება სპორტის დეპარტამენტს, სპორტის დეპარტამენტმა ტრადიციულად განახორციელა ის ყველა ტურნირი, რომელსაც უნივერსიტეტში ატარებდა და გარდა ტრადიციული ღონისძიებებისა ჩვენ განახორციელებთ რამდენიმე არასტანდარტული ღონისძიება,
მაგათთვის გეტყვით, რომ სპორტის დეპარტამენტმა დღეზე წუთის ჩემპიონატის კი ჩაატარა უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, როგორც სახის პროექტების აქამდე ჩატარება. გარდა ამისა, მე უბრალოდ მოვაკლებ ციფრების წარმოდგენას, დაახლოებით 1500-მდე სტუდენტი იღებდა სპორტის დეპარტამენტის მიერ ორგანიზებულ პროექტებში მონაწილეობას, მოვახდენს ზუსტ ჩამოთვლას ამ ღონისძიებების, ეს იყო ტურნირი ფრენბურთში, ტურნირი ბილიარდში, ტურნირი ჭადრაკში, ტურნირი ფუჩის ხალხურში, კლავჭიდში და ჩემპიონატებულ დღეზე წუთის ჩემპიონატში. გარდა ამისა, უნდა გამოვყოლოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ორი ტურნირი, რომელიც სპორტის დეპარტამენტმა განახორციელა, ეს იყო ტურნირი ფუჩის ხალხურში, რამაც ტურნირი ფუჩის ხალხურში და მინიფერბურთში, რამაც ბევრის გაფორმება გამოიწვია. ტურნირი მინიფერბურთში, რომელიც განახორციელდა ერთი კვირის განმავლობაში, მონაწილეობას იღებდა 64 გუნდი. ამიტომაც ალბათ რომ ძალიან დიდი ციფრია და ძალიან რთულია 64 გუნდიანი ტურნირის ორგანიზება. თითოეულ გუნდში 9 სტუდენტზე მეტი იღებდა მონაწილეობას, რამაც დაახლოებით 600-მდე სტუდენტის მონაწილეობა გამოიწვია. ეს პროექტი ძალიან დიდი დაინტერესების საგულო სტუდენტებში და აქედან გამომდინარე გადავწყვეტეთ, რომ ჩვენ მინიფერბურთის განვითარების კუთხით სტუდენტური ლიგა ჩავეყარებინა და პირველად უნივერსიტეტის სტუდენტური მმართველობის ფუნქციონირების ისტორიაში სტუდენტური ლიგა განხორციელდა, რომელშიც გარდა სტუდენტებისა ადმინისტრაციისაგან დაკომპლექტებული გუნდებიც იღებენ მონაწილეობას და ძალიან დიდი დაინტერესების საგულოს. მინდა აღნიშნოს, სტუდენტური ლიგა სეზონური ხასიათის არის და კიდევ გრძელდება და შემდეგ სემესტრის არის დაგეგმილი შემდეგი ტურები. ასევე ჩვენ ჩავატარეთ ტურნირი ლაზერლენდში, რომელიც არის ასე ვთქვათ ინოვაციური პროექტი, ეს არის ვირტუალური თამაშები და ძალიან დიდი დაინტერესების საგულო სტუდენტებში. ჯამში დამწეს სტუდენტთა რაოდენობა ჩვენ გვაქვს გამოყოფილი დამწეს სტუდენტების ცალკე და მონაწილე სტუდენტების ცალკე დაახლოებით შეადგინა 3000-მდე ახალგაზრდა ძალიან ბევრი სტუდენტი ესწრებოდა მიმდინარე ტურნირებს მაყურებლის სახით. რაც შეეხება შემდეგი დეპარტამენტს, მე როგორც აღნიშნე, სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი იყო ჩვენი პრიორიტეტული დეპარტამენტი განათლების დეპარტამენტთან ერთად, რატომაც სამწუხაროდ არ იყო ისეთი პოპულარული ეს დეპარტამენტი სტუდენტებში, როგორც რეალურად ყოფილიყო. რეალურად უნივერსიტეტში ასე თუ ისე სტუდენტთა უფლებების დარღვევის ფაქტები ხდება. ეს დაკავშირებულია სასწავლო პროცესთან, დაკავშირებულია კრედიტებთან და არის ასე ვთქვათ გადალახვითი და ადმინისტრაციის ხელშეწყობით დარწმუნებული რომ გამოსწორდება. მაგრამ როდესაც სტუდენტს ექნებოდა რაღაცა პრობლემა, ის არ იყო ინფორმირებული, რომ უნდა მიემართა სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტისთვის, რომელიც მას დაეხმარებოდა და ადმინისტრაციასთან ერთად გამოასწორებდა იმ ხარჯს, რაიმე ხარვეზე იყო მის სწავლასთან დაკავშირებული. რეალურად იმისთვის, რომ სტუდენტთა უფლებების დარღვევა ჩვენ აღმოვიქვათ, სტუდენტს უნდა სცოდნოდა თუ რა იყო მისი უფლება, იმიტომ რომ ეს იღება უფრო პირველად უნდა იცოდე რას წარმოადგენს შენი უფლება. ამიტომ სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტმა აბსოლუტურად ყველა გუნდში განათავსა ბანერები, სადაც დეტალურად არის აღწერილი სტუდენტთა უფლებები. შესაბამისად, სტუდენტები არიან ინფორმირებული, თუ მათი უფლებების დარღვევა მოხდება, მათ შეუძლიათ სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტს, რომელიც მათ დაეხმარება ადმინისტრაციასთან თანამშრომლობაში, დაეხმარება ყველა სახის პრობლემის მოგვარებაში. მაგალითად, დავნიშნავ, რომ საგამოწმო ცენტრთან აქტიურად თანამშრომლობს სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი და დღესაც მიმდინარე სასეცილო პერიოდში სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტის სტუდენტები აქტიურად ესწრებიან საგამოწმო პერიოდს, რათა არ მოხდეს სტუდენტთა უფლებების დარღვევა. მე ჩამოვთვლი უბრალოდ იმ ღონისძიებებს, რომ სტუდენტთა უფლებების დაცვის დეპარტამენტის მიერ განხორციელდა, ეს იყო რამდენიმე კონფერენცია, ძირითადი მიმართულებები იყო ფესტივალის უფლებების და ასევე ესეების კონკურსი ჩატარდა საკუთრებით სტუდენტთა უფლებების მდგომარეობა უნივერსიტეტში. შემდეგი დეპარტამენტი ეს არის ტურიზმის დეპარტამენტი, რომელიც ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს სტუდენტებში, რადგან აბსოლუტურად არც ერთი მათი ექსკურსია სტუდენტთა მონაწილეობის დეფიციტით გამოირჩეოდა. მე შემიძლია განაცხადო, რომ ტურიზმის დეპარტამენტმა თავისი მოღვაწეობა უნივერსიტეტში დაიწყო 9 ოქტომბერს და 14 ნოემბერს შეწყვიტა სეზონიდან გამომდინარე და ამ პერიოდში განხორციელდა 34 ექსკურსია ყოველ შაბათის განმავლობაში. ამიტომაც არის ძალიან დიდი ციფრი 34 ექსკურსია ჩვენს უნივერსიტეტში და შესაბამისად მონაწილე სტუდენტთა რაოდენობა შეადგენს დაახლოებით 4800 სტუდენტი. იმ ფონზე როდესაც ჩვენს უნივერსიტეტში საუბრობთ 600 სტუდენტი, 4700 სტუდენტის ექსკურსიაზე დაყვანა, ამერიკული ძალიან დიდი სამუშაოს გაწევა. გარდა ამისა, ტურიზმის დეპარტამენტი ახორციელებს სხვადასხვა სახის ექსპედიციებს. ჩვენმა დეპარტამენტმა განახორციელა ექსპედიცია ტაუგარდენში, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ სტუდენტები, დაეცნენ არსებულ ღირსშესანიშნავ ძეგლებს და დაგეგმილია კონფერენცია, როდესაც ეს პროექტი დასრულდება. შემდეგი დეპარტამენტი ეს არის კულტურის დეპარტამენტი. კულტურის დეპარტამენტი თავისი მრავალმხრივი სფეროებით
ხელიდან გამომდინარე გამოირჩევა ძალიან ბევრი პროექტები ყოველთვის. რეალურად კულტურის დეპარტამენტის მიერ განხორციელებულ პროექტებში როგორც მონაწილე, როგორც ორგანიზატორი, როგორც დამსწრე დაახლოებით 7400-მდე სტუდენტი იყო ჩართული. მე უბრალოდ მოვახდენს კულტურის დეპარტამენტის მიერ განხორციელებულ პროექტების ჩამოთვლას და თქვენს ყურადღებას გავამახვილებ ყველაზე მნიშვნელოვან პროექტებზე, ასევე აღდგენილ ტრადიციებზე. სტუდენტების მმართველობის კულტურის დეპარტამენტმა განახორციელა ყოველდღიურ სოლო კონცერტი და კიდევ ერთხელ ხელი შეუწყო ის პოპულარიზებას სტუდენტებში, ჩატარდა 5 საჯარო შეხვედრა, გამართა 105 საჯარო შეხვედრები. ეს არის როდესაც სტუდენტების მმართველობის კულტურის დეპარტამენტის სტუდენტები ატარებდნენ გამოკითხვას უნივერსიტეტში, ვინ არის სტუდენტების ყველაზე სასულიერო სტუმარი, მაგალითად ის კითხვა, რომ ჩვენ მოწვეული ყავდა უნივერსიტეტში ისეთი დიდებული ქართველები, როგორც არის ლუკია იოსელიანი, გულამ ჩანშვილი, გამოდეწე სხვადასხვა წლების სხვა პროექტები იყვნენ მოწვეული და სტუდენტებს ეძებათ საშუალება დაესწრონ ესეთ შეხვედრებს, დაუსვამენ კითხვები და ასევე მოისმინონ მათი შემოქმედება. გარდა ამისა, 3 კონცერტი ჩატარდა მელოკორპუსის საერთო დარბაზში, სრულიანი შრალებით სარგებლობდა. დააბრიშნა კონცერტი მარჯანიშვილის თეატრში, რომელიც 7 ნოემბერს გაიმართა. მოგეხსენებათ, რომ ივან ჯავახიშვილის სახელობის სამეცნიერო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობა არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობართა საზოგადოების წევრი, აქტიურად თანამშრომლობს მასთან და ეს კონცერტი მარჯანიშვილის თეატრში ჩვენი და მათი ერთობლივი ორგანიზებით გაიმართა, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ ისეთი ცნობილი მომღერლები, როგორც არის ნიაზ დიასამიძე, ზუმბა და აღნიშნული კონცერტი იყო საფრთხო ხასიათის შემოსული ხალხში დაახლოებით 13,000 ლარი. კონცერტის მიზანი იყო მოგის სახარების გადარჩენა ჩვენ მომავალში აქტიურად თანამშრომლობ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრთან. გარდა ამისა გაიმართა რამდენიმე სპექტაკლი და მნიშვნელოვანია თქვენ ყურადღება გამომხატული ფაქტზე, რომ სტუდენტების კულტურის დეპარტამენტმა გამოსცა თავისი გაზეთი სახელწოდებით ლიტერატურული სალონი, რომელშიც ნებისმიერ სტუდენტს აქვს საშუალება, რომელიც შემოქმედებით ნიჭით გამოირჩევა, მოახდინოს თავისი ნაშრომის ჩაწერა და წარმოქმნა. მე თქვენს ყურადღებას გავამახვილებ ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებებზე, როგორც არის ქართველთა საზიანთა კლუბებს შორის შეჯიბრი. ჩატარდა 2 შიდა ჩემპიონატი, ეხლა ნახევარფინალურ ეტაპზე ძალიან ბევრი სტუდენტი ესწრება მას. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეგრეთ წოდებულ კავენში შეჯიბრი უნივერსიტეტში ბოლო 6 წლის მანძილზე იყო მივიწყებული და სწორედ ჩვენი წინამორბედი თვითმმართველობის მიერ აღდგა ეს ტრადიცია და დღესაც სპორტსა და კულტურის ცენტრის აქტიური თანამშრომლობით ხორციელდება და ვთქვათ, რომ მიუხედავად 6 წლიანი მივიწყებული ტრადიციისა, ჩვენი ქართველთა საზიანთა კლუბის წევრი სტუდენტები დღეს პირველ ადგილზე არიან და საქართველოს ჩემპიონები არიან. ასევე თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილოთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, რომელიც 22 და 24 დეკემბრის მანძილზე განხორციელდა, რაც საქართველოს სტუდენტური დღეები. ბოლო 4 წლის მანძილზე მივიწყებული იყო ეს ტრადიცია უნივერსიტეტში და ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება სტუდენტური დღეები გატარდებოდა და სწორედ სპორტსა და კულტურის ცენტრის და სტუდენტების თვითმმართველობის ერთობლივი ორგანიზებით სტუდენტური დღეები დაამტკიცა უნივერსიტეტში, რაშიც ძალიან ბევრი სტუდენტი იღებდა მონაწილეობას და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ესწრებოდა და ჩვენ ვიმოვთ, რომ ეს კულტურული მიმართულების სტუდენტური დღეების შემდეგ სემესტრში უკვე კულტურული მიმართულებასთან ერთად სპორტული მიმართულებითაც განხორციელდეს. და უნდა აღნიშნოთ 26 დეკემბერს განხორციელებული წინა საახალწლო წვეულება, რომელშიც 2500-ზე მეტი სტუდენტი იღებდა მონაწილეობას. ეს იყო საქართველოში უპრეცედენტოდ დიდი მასშტაბის სტუდენტური ღონისძიება, რომელშიც ისეთი ცნობილი მომღერლები უქმნიან გაწყობას ჩვენ სტუდენტებს, როგორც არის მუნდი კოდაიშვილი და სამონი ბაკურაძე. აღნიშნული ღონისძიება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სტუდენტები ერთად აღნიშნავენ ახალი წლის მოახლოებას. კიდევ ერთხელ გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას, დაახლოებით 7400-მდე სტუდენტი დაესწრო მიიღო მონაწილეობა სტუდენტური თვითმმართველობის კულტურის დეპარტამენტის ღონისძიებაში. იქიდან გამომდინარე, ჩვენ ცოტა დროში შეზღუდულები ვართ, ჩვენი პრეზენტაციას მოსაბეზრებელი არ იყოს. მე უბრალოდ ჩამოვთვლი იმ ღონისძიებებს, რაც ფაკულტეტების მიხედვით იქნა განხორციელებული. ჩვენი სტრუქტურიდან გამომდინარე, ჩვენ ყავს ცენტრალური დეპარტამენტები, რომლებიც ჩემს მიერ იყო აღწერილი და გარდა ამისა ფაკულტეტებს ყავს თავიანთი საფაკულტეტო თვითმმართველობები, რომლებიც ფაკულტეტების დონეზე კონკრეტულად ვიწრო საფაკულტეტო მიმართულებებისთვის ახორციელებენ ღონისძიებებს და ამ კუთხით ძალიან ბევრი პროექტი იქნა განხორციელებული და ძალიან ბევრი სტუდენტი იყო ჩართული, რაზეც საერთო შემაჯამებელი ციფრი მეტყველებს. მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო არა პროექტებზე, არამედ ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი მიმართულება სტუდენტთა მიმოხილვის დაფინანსება, რაც ხშირად საკითხი ხდება ხოლმე უნივერსიტეტის გარეშე პირების მხრიდან და რამდენი დღის წინ დაფიქსირდა მაგის ფაქტი, რომ დაინტერესდნენ ამ საკითხით. რეალურად ყოველთვის ბრალდება მოდიოდა იყო უარგუმენტო და უსაფუძვლო და ჩვენ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენს ინტერესებში შედის უნივერსიტეტის არგუმენტი, სტუდენტური თვითმმართველობის არგუმენტი არის უსაფუძვლო ბრალდებები, ჩვენ გავაზარდეთ მასშტაბები და წლევანდელ
112 სტუდენტი იქნა მიმდინებული საზღვარგარეთ. ისინი წავიდნენ საზღვარგარეთ და არცენი მათგანი დღესაც საზღვარგარეთ არის და იღრმავებს თავიანთ ცოდნას. მე მინდა აღნიშნო ევროპის იურის სტუდენტთა ასოციაციასთან ჩვენი თანამშრომლობა. ეს არის უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტის ბაზაზე შექმნილი ორგანიზაცია, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს სტუდენტებში და ძალიან მნიშვნელოვან და სასიკეთო ღონისძიებებს ახორციელებს. ჩვენ მათთან აქტიური თანამშრომლობის საფუძველზე დავაფორმოთ მემორანდუმი და უზრუნველყავთ ის, რომ 35 კაციანი დელეგაცია იღებდა მონაწილეობას საერთაშორისო შეხვედრაზე, რომელიც გაიმართა თურქეთში. ასეთი მასშტაბური დელეგაციით ევროპის არც ერთი წევრი ქვეყანა არ იქნა წარმოდგენილი და შესაბამისად მივახციეთ იმას, რომ შემდეგი შეკრება პრეზიდენტების შეკრება ევროპის იურის სტუდენტთა ასოციაციის ჩატარდება თბილისში და ეს უნდა ეს ევროპის იურის სტუდენტთა ასოციაციის სტუდენტების დამსახურება ჩვენ ვზარდავთ ყოველთვის ვითანამშრომლობთ მათთან. მე ეხლა გამოვიყურებ თქვენს ყურადღებას იმ ციფრებზე, რაც მეტყველებს სტუდენტთა თვითმმართველობის მუშაობასთან დაკავშირებით. ჩემს მიერ ჩამოთვლილი ღონისძიებები ბოლო ამ სწავლის დაწყების შემდგომ პერიოდში, ანუ სექტემბრის ბოლოდან დეკემბრის ბოლომდე, რაც დაახლოებით 90-დან 100 დღეს გულისხმობს განხორციელდა 97 სტუდენტური ღონისძიება, რაც მეტყველებს იმაზე, რომ თითქმის ყოველ მეორე დღეს ამ ყოველ დღის განმავლობაში საკითხის სტუდენტური პროექტი ხორციელდებოდა უნივერსიტეტში და ჯამში რაოდენობით წარმოდგენილ ეს ციფრი დაახლოებით 99,000-მდე სტუდენტი იყო ჩართული, როგორც მონაწილე, როგორც ორგანიზატორი, როგორც დამცრე სტუდენტთა თვითმმართველობის მიერ განხორციელებულ ღონისძიებებში. მე მინდა ამ ყველაფრისთვის განსაკუთრებით დიდი მადლობა გადავუხადო ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის დირექტორ ბატონ ალექსანდრე გუდაშვილს და ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ბატონ დავით ჩომახიძეს, რომ არა თქვენი მხარდაჭერა, რომ არა ადმინისტრაციის მხარდაჭერა, სტუდენტთა თვითმმართველობა დღეს ვერ იამაყებდა მის მიერ დაწეული 7-თვიანი მოღვაწეობა. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით დავაცხადო, რომ ჩვენს უნივერსიტეტში მოქმედი ახალგაზრდული ორგანიზაცია სტუდენტთა თვითმმართველობა საქართველოს მასშტაბით არის ყველაზე მძლავრი სტრუქტურულად გამართული მატერიალური, ადამიანური და ფინანსური რესურსების მქონე ორგანიზაცია. ჩვენ ამის ამბიცია გვაქვს და ეს ამბიცია არის საკმაოდ ობიექტური, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე შეგვიძლია ჩვენგან მიერ განხორციელებული ღონისძიებების შესაბამისად ვიმუშაოთ. რაც შეეხება 2011 წელს ისევ ადმინისტრაციის მხარდაჭერით და რექტორის მხარდაჭერით ჩვენ გაგვაჩნია იმისი ამბიცია, რომ აღნიშნული ციფრი რაოდენობით არარეალურადაც არ უნდა შევერდეს და ჩვენ ამის დამადასტურებლად ყველა დოკუმენტაციას დარწმუნებულად შემდეგ წელსაც წარმოადგენს შეადგენს არა 27,000, არამედ 110,000. რაც გულისხმობს იმას, რომ სტუდენტური თვითმმართველობის მიერ განხორციელებულ ღონისძიებებში უნივერსიტეტში აქტიურად ასე ვთქვათ მოსიარულე სტუდენტები აბსოლუტურად ყველანი იქნებიან არაერთხელ ჩართული და არაერთხელ მიიღებენ მონაწილეობას. რეალურად შეიძლება ძალიან ბევრი ეს ციფრი იყოს არარეალური, მაგრამ მე სულ პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ჩვენ ამ შედეგს მივაღწევთ ის მოქმედი თვითმმართველობა, რაც ეს უნივერსიტეტშია, ამას მოუხერხებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სპორტსა და კულტურის ცენტრს იმისთვის, რომ ისინი აქტიურად თანამშრომლობენ ჩვენთან და გვეხმარებიან ხარისხის უზრუნველყოფაში და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იაგრ ხარჯავანიძეს ამისთვის და კიდევ ერთხელ მინდა გამოვყო უნივერსიტეტის ადმინისტრაციის, უნივერსიტეტის რექტორის და უნივერსიტეტის ხელმძღვანელი პირების კერძო დაცვას სტუდენტთა თვითმმართველობისადმი. მე ვპირდებით იმას, რომ ჩვენ თქვენს იმედებს შემდეგ წელსაც გავუმართლებთ და აუცილებლად ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდება. ახლა ეს ჩვენი შემაჯამებელი პრეზენტაციის დასასრულს მინდა გითხრათ, რომ გაიმართება ფურშეტი, საზეიმო ფურშეტი, რომელზეც მინდა მოგიწვიეთ. ახლა სიტყვას გადავცემ მოდიემ ავტორებს. მადლობა. It's
და ასევე ჩვენს სხვა ორგანიზაციებთან სტუდენტური ცხოვრება, სწავლა და საერთოდ ყველაფერი, რაც სახელმწიფოს სტუდენტობასთან, ეს არის არა მარტო განათლების მიღება და არა მარტო ახალი უნაჩვენების შეძენა, არამედ არის ელემენტარული სოციალური უნაჩვენები, რაც არის აუცილებელი ადამიანის ჩამოყალიბების პროცესში და ეს ერთ-ერთი სოციალური უნაჩვენები არის ეს ბავშვების ორგანიზაციის გასაგები და განსაკუთრებით მარტივაზმის გარანტიაცია, მაგრამ აუცილებელი სოციალური რელაქსაცია არის ჩვენი საქართველოს გენეტიკაში შეშადებული ჩვენთან ფსიქოანალიტიკა მუშაობს უფრო და ხალხის ჭირდება და ეს აბსოლუტურად მიღებული ნორმალური და არაფერი ამაში სულია, რომ მედიკამენტი განვითარების საშუალება სტუდენტების მეთქმა მაღალი იქნება, მაგრამ აშშ-ების უმაღლეს არის აბსოლუტურად აფიციალური დინამიკის უზრუნველყოფა პოსტულატი, რომელიც შეგვიძლია საქმე გამიგრა ყველაზე მონიზება, რომელიც ჩატარდა, რომელიც იგებნება ეს არის უზარმაზარი შრომავარიანის შედეგული და რა თქმა უნდა ამ შედეგი არის ის, რომ უნივერსიტეტი, სახელმწიფო უნივერსიტეტი და მის სტუდენტები აფიციალურად იდეალურად რომ საუკეთესო, არა მარტო სწავლებაში განათლებაში, არამედ კულტურულ და გასართობ განათლების კუთხითაც სპორტი, მეცნიერება, განათლება, მუსიკა, ქართობა, მართლა წარმოუდგენელი იყო მასშტაბის კუთხით 26 დეკემბერს გამოსცემდა ეს ამა, რომელიც გაიმართა ტრიუმფში და წარმოუდგენელი რაღაცა იყო 300 ადამიანი ჯერ უკვე დაეჭირა საფსარი, მაგრამ ეგრეთ მოდნენ გარანტია ყველაფერი მოჩვენებელია იმისა, რომ ეს მუშაობს, ეს სწორია, სწორი იდეაზე, სწორი პოლიტიკაა და ასე გააგრძელეთ ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ხარდამჭერი თქვენი საქმიანობის ყოველთვის გარკვეული გვერდში, რაც ექნება უნივერსიტეტის საშუალება ფინანსური, ეს არის თქვენთვის, თავისთავად ყოველ სტუდენტისთვის და ამას ჩვენ როგორც არ დავიშორებთ არც ადამიანებს უსწრებთ და რა თქმა უნდა არც ფინანსურს, რომელიც ამ შემთხვევაში დაეწევა. მეგონა წარმატებული წელი ქონდა, ბოლოში ბოლო თითქოს მემოასა დამოუკიდებელი იყო. ეგრეთ პროცესები იქნება 2011 წელს. თავდაპირველად ისრულ პლანს. ახალი წელიწადის შეშობის დასასწაული, მინამიბულოცო სტუდენტურ თვითმმართველობას, ძალზე წარმატებულად ჩატარებული 2010 წელი და ძალზე შინაარსიანი და შთამბეჭდავი ანგარიში, რომლის პრეზენტაციაც ბატონმა დაჩი გუბაძემ წარმოადგინა. მე როგორც სენატის სპიკერი მე როგორც სენატის სპიკერმა მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ წარმომადგენლობის საბჭოში კანონისა და წესდების მიხედვით 1/3 ამ 14 ადამიანი არის სტუდენტი და ისინი წარმოადგენენ ძალიან ანგარიშ გასაწევ სეგმენტს ამ მმართველი ორგანოში, რომელსაც უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებების მიღება ხდება ხოლმე. სენატში ამასინათ გაჩნდა კითხვები გარკვეული შეიძლება ითქვას მედიუმ საფუძვლო კითხვები მithumetes ამ პრეზენტაციის შემდეგ. ამაზე საუბარი ნამდვილად შეიძლება უკვე სულიერ პასუხისმგებლობით. თუ როგორ რა წარმატებით რამდენად შინაარსიანად ახორციელებდა სტუდენტური თვითმმართველობა მასზე დაგისხებულ მოვალეობებს და მე მინდა ვთხოვო ბატონ დაჩის, რომ მოკლე ვერსია ამ პრეზენტაციის უახლოეს ხდომაზე იქნებს სენატში წარმოადგინოთ ბატონ დაჩი, რომ ასეთი შეკითხვები არ იყოს. თავისთავად ის რომ წარმომადგენლობის საბჭოს წევრებს და კოლეგებს წარმომადგენლობის საბჭოში დაჩი აინტერესებს თქვენს მიერ გაწეული მუშაობა, ეს ალბათ არ არის განსაკუთრებელი, მაგრამ ესე ვიმეორებ დღევანდელმა თქვენმა ანგარიშმა სულად ამოწურავი პასუხი გასცა ყველა შეკითხვას და მე ძალიან უხაური ვიქნები თუ ეს თქვენი ასე ვთქვათ მანთავი სიტყვა გაშენდება უკვე წარმომადგენლობის საბჭოს
სხდომაზეც. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სტუდენტურ თვითმმართველობას სენატში გაწეული მუშაობისთვის, იმიტომ მათი წარმომადგენლებია ძირითადად 14 ადამიანი, რომლებიც არიან ჩვენს რიგებში. პირველი მოწვევის სენატშიც იყო ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობა, ამ მხრივ და ეს თანამშრომლობა ეხლაც გრძელდება და მე ვარ დარწმუნებული, რომ ასე იქნება მომავალშიც. ისევ მინდა დავუბრუნდე ორი სიტყვით აი ამ გაწეულ სამუშაოს, რომელიც ასე კარგად წარმოადგინა დღეს თვითმმართველობის პრეზიდენტმა და გარკვეულწილად შეიძლება სუბიექტურიც ვიყო და მეტნაკლებად ცნობებიც ჭარბობდეს ამ შემთხვევაში ჩემში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მართლა ჩვენი უნივერსიტეტის მომავალი და საერთოდ ჩვენი ქვეყნის მომავალი ძალიან საინტერესო ხელშია, როდესაც უყურებთ, რომ ამ ახალგაზრდობის ავანგარდი ასე წარმატებით ახორციელებს მასე დაგისრებულ მოვალეობებს ამ დიდი პრაქტიკების მქონე სასწავლო და დაწესებულ ინსტიტუტებში. ძალიან დიდი მადლობა და დიდ წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გამოგზავნით და შეგახსენებთ, რომ გაიმართება საზეიმო სიუჟეტი და ყველას გეპატიჟებით სიუჟეტის კონფერენციას. დიდი მადლობა.